მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში მინდა ვისაუბრო წარსულ მარტივ დროზე, ინგლისურ ენაში, ანუ past simple. Past simple ეს არის მოქმედება, რომელიც მოხდა წარსულში და დამთავრდა. მაგალითად, I wrote a letter yesterday. წერილი დავწერე. ან მაგალითად, I worked a lot. ძალიან ბევრი ვიმუშავე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ემისათვის რომ წარსული ვაწარმოოთ ინგლისურ ენაში, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ზმნის ფორმა. ანუ, რას ნიშნავს? რომ ზოგიერთი ზმნა ინგლისურში არის წესიერი, შესაბამისად regular, და ზოგიერთი მათგანი კი არის არაწესიერი, შესაბამისად irregular. რაში გჭირდება ამის ცოდნა და რა მნიშვნელობა აქვს? თუ ზმნა წესიერია, if the verb is regular, უბრალოდ დავამატებთ დაბოლოება ed. მაგალითად, work, worked, brush, brushed, walk, walked და ასე შემდეგ. მაგალითად, let's say, I work, მე ვმუშაობ, I worked, მე ვიმუშავე, or I wash my face, სახეს ვივიბან, პირს ვიბან, მაგრამ I washed my face, დავიბანე პირი. ხო? ან ხეთ მარტივად ed სტაბილოებით. აი რაც შეეხება არაწესიერი ზმნებს, აქ საქმე ცოტა რთულად გვაქვს, არაწესიერი თავად მიგვანიშნებს, ხო, რომ წესი არ ექვემდებარება, ამდენად არაწესიერი ზმნები უნდა დავიმახსოვროთ, ვინაიდან ed-ის არ დაიმატებენ და მათ ეცვლებათ ფორმა. ასეთი ზმნა საკმაოდ ბევრია და ალბათ 1-5-6 ვიდეოც კი არ ეყოფა ამის ჩაწერას. ამდენად დღეს შემოგთავაზებთ ყველაზე ხშირად გამოყენებულ არაწესიერ ზმნებს. მაშასე დავიწყოთ. Buy, ყიდვა ახლანდელში, bought, წარსულში. So buy, bought. Write, წერა, wrote, წარსულში. Write, wrote. შემდეგი, read, read. დააკვირდით, რომ ფორმა ერთი და იგივეა, გამოთქმა სხვადასხვა. I read, მე ვკითხულობ, I read, მე წავიკითხე. Can, could, I can, შემიძლია, I could, მე შემეძლო, შევძელი. Speak, spoke, speak, spoke, საუბარი. Bring, brought, მოტანა. Bring, brought. და ერთი და სრულიად საკმარისი იქნება დღეისთვის, ეს არის know, knew, ცოდნა. I know, მე ვიცი, I knew, ვიცოდი. მოკლედ შევთანხმდით დადებით ფორმაზე, ანუ ჩვეულებრივ მტკიცებიწიან დადებაში, თხრობითში, რომ წესიერებს ემატება ed დაბოლოება, არაწესიერები კი უნდა დავიმახსოვროთ. ფორმას იცვლიან. მოდი ვნახოთ კითხვითის შემთხვევა, ხო, რა ხდება კითხვითში. კითხვითის დროს არ აქვს მნიშვნელობა ეს regular არის თუ irregular, აუცილებლად ვამატებთ დამხმარე ზმნა did. თქვენ გახსოვთ ალბათ present simple-ში do ემატება და do-ს მეორე ფორმა ზუსტად არის did. შესაბამისად did I worked აღარ იქნება არავითარ შემთხვევაში. Did I work? Did you work? Did he, she, it work? და ასე შემდეგ. არსად ფორმა არ იცვლება, ვინაიდან did-მა უკვე მიუთითა, რომ ეს წარსულია და ზმნა დარჩება პირველ ფორმაში. იგივე არის არაწესიერების შემთხვევაში. For example, did I buy? და არა, did I bought? აღსანიშნავია ის, რომ მტკიცებითშიც, კითხვითსაც და უარყოფითშიც ზმნას არაფერი არ ემატება. მტკიცებითში ყველგან ed,
I worked, you worked, he, she worked, we worked, you worked, they worked. კითხვით ყველგან did და პირველი ფორმა did I work, did you work, did he, she work, did we work, did you work, did they work. და დადგა უარყოფითის ჯერი, უარყოფითს რაც შეეხება, აქ did-ს დაემატება not-ი და გახდება didn't. I did not work, ან შეგიძლიათ შემოკლებით didn't work, არ აქვს მნიშვნელობა და იგივე იქნება არეწესიერების შემთხვევაშიც I did not buy or I didn't buy, არ აქვს მნიშვნელობა გრძელი ფორმით იქნება თუ მოკლე ფორმით. მაშას მოდი ავაგოთ ახლა რამდენიმე წინადადება და მგონი ცხადი იქნება. For example, ავიღოთ მაგალითად ზმნა buy. ხო? Yesterday I bought what? Let's say a pen. გუშინ კალამი ვიყიდე. მკითხოთ ვიღაცას იყიდა თუ არა კალამი. Did you also buy a pen? შენც იყიდე კალამი? არა, მე კალამი არ მიყიდია, მე მაგალითად ვიყიდე საშლელი. No, I didn't buy a pen. I bought an eraser. სულ ეს იყო წარსულ დროებთან დაკავშირებით, წარსულ დროსთან დაკავშირებით, იმედია სასარგებლო იყო თქვენთვის. დიდი მადლობა. See you.